მოგესალმებით. ჩემო ძვირფასო მეგობრებო და არქისტუმრებო, ეს არის ორქიდეომანია YouTube-ზე და მე ხათუნა თავის ორქიდეებთან ერთად კვლავ გვხვდებით თქვენ და დღეს გვექნება საუბარი საკმაოდ საინტერესო და ულამაზეს ორქიდეაზე, რომელიც ჯერჯერობით არც თუ ისე პოპულარულია საქართველოში, მაგრამ თავის სილამაზით უკვე გვატყუებს და ნელ-ნელა იმკვიდრებს ჩვენს საცხოვრებელ გარემოს. ეს არის ორქიდეა ციმბიდიუმი. ციმბიდიუმზე ერთი ვიდეო უკვე არსებობს სამარხზე, სადაც საუბარია ციმბიდიუმის სამშობლოს შესახებ და რაც მთავარია, ზოგადი ინფორმაცია თუ რა მოთხოვნები აქვს ციმბიდიუმს კლიმატური პირობებისადმი. და ვიდეოს ბოლოში არის რამოდენიმე რჩევა, რომელიც ჩემს მიერ არის გამოცდილი და კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ ეს რჩევები ამართლებს. აქ არის საუბარი იმაზე, თუ როგორ უნდა მოუარო ციმბიდიუმს, როდესაც მოვიყვანთ სახლში. ინფორმაციას ნახავთ ზედა მარჯვენა კუთხეში, ან ნახეთ ფლეილისტი ორქიდეომანიაზე ციმბიდიუმი და ეს არის ლინკი, სადაც თქვენ შეგიძლიათ გადასვლა და ნახვა ზოგადი ინფორმაციის. აქ მე აღარ გამდევრდები, დღეს მინდა კიდევ ერთი პრაქტიკული რჩევა მოგცეთ, როგორ უნდა მოიქცეთ მაშინ, როდესაც ციმბიდიუმი დაიყვანეთ. წინა ვიდეოში ვისაუბრეთ ამ ულამაზესი მცენარეების მასშტაბების შესახებ, განსაკუთრებით ბალერინა ულამაზესი, საკმაოდ დიდი, აგერ მისი ფოთლების სიგრძეც. რაღაც დეტალებს მე აქ აღარ გავიმეორებ, ამიტომ კარგი იქნება თუ ნახავთ წინა ვიდეოს, ზედა მარჯვენა კუთხეში იქნება ძახელის ნიშანი და ეს არის ლინკი. და პლუს ამას, ჩემმა მცენარეებმა უკვე დაიწყეს ფინალისაკენ გასვლა. პრინციპში ორქიდეომანებს არც გვიშინია, როდესაც მაღაზიის ყვავილობა რჩება და დიდი რუდუნებით ველოდებით სახლის ყვავილობას. მალე ეს მცენარეები შევლენ მოსვენების პერიოდში და ეს არის საკმაოდ საინტერესო, რადგან მოსვენების პერიოდით ჩვენ ვგეგმავთ მომავალ ყვავილობას, ასე რომ გამოიწერეთ ჩემი არხი, ქვედა მარჯვენა კუთხეში ნახეთ რა ფერია სიტყვა subscribe, თუ წითელია მხოლოდ ერთხელ ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ დააჭერთ, თუ არ არის წითელი, ესე იგი დანაცრისფერი, ესე იგი ჩვენ უკვე მეგობრობთ. და რაც მთავარია, ინფორმაცია ციმბიდიუმების შესახებ შეგიძლიათ ნახოთ ყვავილების მოვლაჯიზე. დღეს კი ჩვენ ვისაუბრებთ, როგორ უნდა მოექცეთ ციმბიდიუმის საყვავილე ღეროს, აი მაგალითად ეს არის ციმბიდიუმის დაყვავილებული საყვავილე ღერო, როდესაც ის უკვე მორჩა ყვავილობას და ეს არის უკვე დაცვენილი ყვავილები. და პრინციპში ციმბიდიუმს ღერო აღარ სჭირდება. სანამ საყვავილე ღეროს მოჭრის პროცედურამდე გადავიდოდეთ, მოდ დავათვალიეროთ. ციმბიდიუმი ჯერ ბალერინა. ეს არის მისი 3-2 ალბათ ძველი ფსევდობულბა, ეს შუაში ალბათ ახალი და აგერ აქ არის რაღაც ძალიან პატარა წამონაზარდი მწვანე მუწუკივით. თავიდან ეს არ ქონდა, შემდეგ შევამჩნიე და ვიდრე ამ ვიდეოს ჩაწერას დავიწყებდი, რა თქმა უნდა, სხვა ვიდეოებსაც გავეცანი YouTube-ზე, იმიტომ რომ ტექსტი არ იძლევა რაღაცის აღქმის საშუალებას, ამიტომ ვუყურებ ხოლმე ვიდეოებს და რა თქმა უნდა ვკითხულობ ტექსტს, ეს ერთი მეორე ერთმანეთს აუცილებლად ავსებს. და იქ იყო რამოდენიმე რჩევა, როგორ გავარჩიოთ ფსევდო ბულბა საყვავილე ღეროსაგან და თუ ჩვენ ამ რჩევებს დავუჯერებთ, სხვა რა გზა მაქვს, ეს არის ჩემო მეგობრებო ახალი საყვავილე ღერო და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ალბათ შემოდგომისთვის, არ ვიცი, ამას ერთად გავიგებთ, მე მექნება ახალი სახლის ყვავილობა. ეს საყვავილე ღეროები ჯერ ჭირდება, რადგან ბალერინა ისევ ყვავის და არომატს აფრქვევს, მათრობს ფაქტიურად დილის არომატით. და დავუტოვებ ამ საყვავილე ღეროების მოჭრის პროცედურას, აღარ გაჩვენებ დღეს, გაჩვენებთ ამ პროცედურას ეიფუდილაშზე და მოდით შემოვადრიალოთ ეს ციმბიდიუმი, რომელიც არც თუ ისე მარტივი საქმეა ფოთლებიდან გამომდინარე. ვხედავთ, რომ ყველაფერი კარგად არის ამ ციმბიდიუმის თავს, ბულბები მწვანე, ფოთლები ძლიერი და აგერ ეს არის უკვე ახალი ფსევდო ბულბა. აღარც თუ ისე პატარა, როცა ჩამოვიდა ფოთლები მიშლიან ხელს, როცა ჩამოვიდა ეს ციმბიდიუმი, აქ იყო ძალიან პატარა წარმონაქმნი,
და ეხლა უკვე საკმაო ზომის არის, ეს არის მისი ახალი ფსევდო ბულბა და რა კარგია და რა მაგარია. ვატრიალოთ. ანუ დავასკვნათ, რომ ბალერინას თავს ყველაფერი არის შესანიშნავად. გადავიდეთ მეორე ციმბიდიუმზე. ასეთი კონტრასტი უნდა ვინატროთ, რადგან ზუსტად ეს გვაძლევს რაღაც გარკვეული პრაქტიკული რჩევების მოცემის საშუალებას. ეს არის მეორე ციმბიდიუმი April Village, საორიენტაციოთ, ჯერ კიდევ ველი კომენტარებს დასახელების შესახებ, უგრძესი ფოთლებით, ჩემზე მაღალია ეს ფოთოლი, და ორი ღეროთი, რომელთაგანაც ერთმა დაიყვავილა და მასზე მოახდენ დღეს მოჭრის პროცედურას, და მეორეზე არის ორი კოკორი გაშლილი. ეს არის, მეგობრებო, ძალიან კარგი შედეგი. საინტერესოა, რომ ამას ვიძახი, რა თქმა უნდა, მაგრამ როდესაც სცენარი გადის ადაპტაცია, შეიძლება ყველა კოკორი, ყველა ყვავილი დაყაროს და რაღაც სხვანაირი რეაქცია ჰქონდეს. ეს სიმბიდიუმი კარგად არის. რაც შეეხება გვიმრას, გვიმრა მომყვამ ზითებში გაიზარდა, არ ჩანდა საერთოდ ეს ორი თვის გვიმრა. ეს არის April Village-ის დაყვავილებული ყვავილები, რომლებიც პრინციპში არ მჭირდება. ეს ორქიდეაც იჯდა მხოლოდ და მხოლოდ პერლიტში, უბრალოდ ტრანსპორტირების დროს პერლიტის ნაწილი გადმოიყარა და ეს მე თვითონ დავამატე გასაგები მიზეზის გამო. ანუ ჩვენ ეხლა ეს დაყვავილებული სცენარები აღარ გჭირდება, ყვავილები უფრო სწორად ვათვალიერებთ April-ს. ახალგაზრდა ბულბა, ამით ვიყიდე ფაქტიურად, ესეთი ჩამოვიდა. კარგ ფორმაშია, ჯერჯერობით. მოვატრიალოთ. ეს არც თუ ისე მარტივი საქმეა, რადგან ფოთლები ძალიან მიშლიან ხელს. ეს საყვავილე უნდა მოვაჭრათ. არის ძალიან მაგარი. უმაგრესი კატასტროფა. ამ ციმბიდიუმის ბულბები არის ცოტა უფრო მუქი ფერის. ეს არაფერს არ ნიშნავს, ესეთია უბრალოდ მაგარი. რაღაც სასწაულად მაგარია ხოლმე. კი. და აი ეს სიურპრიზი. ეს საორიენტაციოდ არის ახალი ფსევდო ბულბა. ანუ ამ მეორე ციმბიდიუმზე მაქვს ორი ახალი ფსევდო ბულბა. ეს ძველია, მაგრამ მე ხომ გადავწყვიტე, რომ ორქიდეებს არ გადავრგავ, ამიტომ ასე ვტოვებ. ადგილი აქვს ორი ახალი ფსევდო ბულბით, მაქვს მე მეორე ორქიდეა. და შემდეგი პროცედურა, როგორც უკვე გითხარით, არის აი ამ საყვავილე ღეროს მოჭრა. საკმაოდ მაგარი ღერო აქვს, საყვავილე ღერო აქვს ციმბიდიუმს, ამიტომ არ ვიცი, რითი უფრო მარტივად მოუჭრი. მაგარი თუ დანით და წარმოგიდგენთ ჩემს ინვენტარს. აქ ამაქვს დანა, მაგრატელი, სეკატორი, წყალბადის ზეჟანგი, ნახშირი, რომლითაც მე მომავალში დავამუშავებ გადაჭრილ ადგილს, და კარიცა. ან ნახშირი დავამუშავებ, ან კარიცათი. რეკომენდაცია, რომ აუცილებელია საყვავილე ღეროს დამუშავება, ვერ ნახე, მაგრამ მაინც დავამუშავოთ. რას ვაკეთებ? გასაგებია, რომ ჰიგიენას ვიცავთ და პირველი, რაც აუცილებელია, რომ გავაკეთოთ, დავამუშავოთ ჩვენი იარაღი. ამისათვის ძალიან კარგია აი ეს პულივიზატორიანი. ჩემი კატა გდებოშს აწყობს, არ გიგებდეთ. პულივიზატორიანი წყალბადის ზეჟანგი. და ვნახოთ, როგორ შევძლებ დანით მოვაჭრა საყვავილო ღერო. აიმე. არა მეგობრებო, თიც უფრო მოვიჭრი, არა პრინციპში შესაძლებელია. თიც უფრო მოვიჭრი, ვიდრე საყვავილეს, ამიტომ ცდილობა მეორე. და ნახოთ რა გამომივა. აჰა. მოვაჭერი საყვავილე ღერო და შემდეგი ეტაპი ალბათ ჯობერო დავამუშაოთ და მოდით დავაყაროთ კარიცა.
შეგიძლიათ დაამუშავოთ ნახშირით ან საერთოდ არც კი დაამუშავოთ, ესეც არის ნათქვამი. მაგრამ რა კი გვაქვს? დავამუშავოთ, ესე უხვად. ძირში არ მოვაჭერი, იმიტომ რომ არ მინდა დავპეს ეს ჩემი ნაფერები მცენარეები. აი ესე. ეს იყო მეგობრებო, ვისი თქმაც მინდოდა დღეს, ან ძალიან მარტივად მოვაჭერი საყვავილე ღერო, ჯოხი რა თქმა უნდა აღარ მჭირდება და აღარც საყვავილე ღერო მჭირდება. ფალენოფსისისაგან განსხვავებით არასდროს აღარ გამოიყენებს თავის საყვავილე ღეროს, ამიტომ აბსოლუტურად თავისუფალი სინდისით შეგვიძლია ვაშორდ. ჯერჯერობით სულ ეს არის. შემდეგი ვიდეო იქნება ძალიან მალე. მინდა შემდეგი ვიდეო გავაკეთო მორწყვის შესახებ, ასე რომ გამოიწერეთ ჩემი არხი, ველოდები თქვენგან შთაბეჭდილების და გამოცდილების გაზიარებას. რა თქმა უნდა, ესტუმრეთ ყვავილების მოვლაჯის, რადგან ჩვენ სამყარო უნდა გავხადოთ უფრო ლამაზი.